რა თქმა უნდა, როდესაც ემსახურები ივანიშვილის პროპაგანდას, როგორც ივანიშვილის რეჟიმის ყველა ელემენტი, შენც გიწევს ანტიდასავლური რიტორიკა, გიწევს დასავლეთის ევროპის დისკრედიტაცია, ბრძოლა დემოკრატიული ღირებულებების და ნორმების წინააღმდეგ, ევროპის წინააღმდეგ და ამ დროს, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ევროპამ და ევროპის კონკრეტულმა ქვეყნებმა, ევროპარლამენტმა არ მიიღონ კონკრეტული ზომები პროპაგანდისტული საშუალებების წინააღმდეგ. ჩვენ არაერთხელ გაგვიფრთხილებია არა მხოლოდ ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენლები, არამედ მათი პროპაგანდისტული არხების წარმომადგენლებიც, რომ მათი ეს გზა, მათი ეს პროპაგანდა აუცილებლად მიიყვანდა მათ სანქცირებამდე და შეუძლებელი იქნებოდა დასავლეთში მათ ჩვეულებრივად გაეგრძელებინათ ოპერირება, მათ შორის იგივე ევროპარლამენტში თუნდაც საქმიანობა, ან თუნდაც ვიზიტების განხორციელება ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, ხო? და სწორედ რომ ამასთან გვაქვს საქმე, საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ამ გზის გაგრძელებასთან ერთად ჩვეულებრივი ცხოვრების გაგრძელება, რაც სამწუხარო რეალობაა, რომელზედაც არაერთხელ გაგვიფრთხილებია.